მართლმადიდებლური ეკლესია დღეს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხარების დღესასწაულს აღნიშნავს. ხარების ბრწყინვალე დღესასწაულთან დაკავშირებით ტაძრებში სადღესასწაულო წირვა-ლოცვა აღევლინია. ხარება ერთ-ერთი უდიდესი საუფლო დღესასწაულია. საეკლესიო სწავლების მიხედვით ამ დღეს ყოვლადწმინდა მარიამთან ერთად მთელ კაცობრიობას ეუწყარო ღმერთმა ადამიანის სიკვდილისა და ცოდვის სამუდამო ტყვეობის განიხსნა. აღდგომის მარხვის ბოლო კვირა მორწმუნეთათვის მძიმეა. ხარებისა და ბზობის ბრწყინვალე დღესასწაულები კი მარხულთათვის თევზით ხსნილი. დიდ მარხვა 3 მარტს დაიწყო და 20 აპრილს უფლის აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზე დასრულდება. მთელ საჭარავს, მთელ საქართველოს ულოცავ დღევანდელ დღეს ღმერთის მადლი შეწეოდეს ყველას და ჩვენი ქართველი ვერი მალე გვენახოს გამთლიანებული, გაწყინებული. დღევანდელი დღე ყველა ქრისტიანისათვის, განსაკუთრებით მართლმადიდებლისათვის ძალიან მნიშვნელოვანია და ყველას ულოცავს, სრულიად საქართველოს, ყველა ქართველს ულოცავ დღევანდელ დღეს. და სულ გახარებული, სულ სრულიად გაერთიანებულ საქართველოში ეზეიმოს დღევანდელი დღე და ასეთი ყველა რელიგიური დღესასწაული. ხარება არის აღდგომის სიხარულის დასაწყისი, იმიტომ რომ ამ დღეს ეხარა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს, რომ ის იქნებოდა კაცობრიობის მხსნელის დედა. ამიტომ ეს უდიდესი დღესასწაულია. ხარება დღე და ბზობის დღესასწაული თავისთავად არის ხსნელი თევზით, რადგან დიდი დღესასწაულია და ამით კიდევ ერთხელ რაღაცა ხდება მარხვის შუალედში შემსუბუქება სწორედ მარხვისა. გილოცავთ ღმერთმა აღდგომა სიხარულისა და გაგითანოთ ყველას.